გარეთ დავტოვეთ ყველაფერი. გარეთ დავტოვეთ წვიმაში, ქარში, უჰაეროდ. ყველა ჩანთა და ყველა ქურთუკი, საკვებით სავსე ფუთები, პერსონალური კომპიუტერები და ერთი ბოთლი კოკაკოლაც. ჩვენ კი შევედით სახლში, სადაც გვითხრეს. იგრძენით თავი ისე, როგორც საკუთარ სამარეში. თქვენ შეგიძლია დარჩეთ, ვიდრე არ მოგბეზრდებათ მიწის ქვეშ წოლა. შევედით, ვიყავით ორნი, სამნი, ოთხნი, არავინ. კართან საკითხზე ჩამოგიდეთ მოგონებები. გავშიშვდით და შემოუსხედით ცეცხლს. ყავისფერ ჭერიანი ოთახის შუაგულში, ხის ფესვებზე დანთებულს. პირველმა ხმა, პირველმა ამოიღო და თქვა: ვიყავით ცხვარი. მე ვიყავით ცხვარი და მთაში გამოვიცხოვრე ჩემი დები, დედა და თვითონ. აღარ გავყევი მეგობრების ცივკოლ ზამთარში, ვიფიქრე დროა საკუთარი მატყლების ზიდონ მეცხვარეებმა. ვიყავით ცხვარი, არ ყოფილვარ მგელი და თითქოს ასე მერჩივნა, არ მეტევნა, არ მეთარეშა. და თურმე ყველა მტაცებელი თავისას ითხოვს და თურმე ცხრებიც ვერ ცხოვრობენ მგლების გარეშე სიმარტოვეში. ვიყავით ცხვარი, მწვანე მინდვრებს ვერ შევეჩვი. ტყეტყე ვიარე ნაპირ ნაპირ და აღმა და აღმა. ვიყავი ყველგან, სადაც დროა, სადაც ეჭვია, სადაც ცხრებისთვის რახანია გზა და ინახმა. მაცხოვარივით ვიყავი ცხვარი, უგოლგოთო, უსასწაულო. არც მამისათვის მიმიმართავს, როცა მგლის კბილი სამსჭვალებივით მიგლეჯდა ხორცს, სულს და წარსულის მოგონებებს გამიტოვებდა ნელის სიკვდილი მგლების ხროვაში. უსმენდით პირველს და ვიჯექით: ვიყავით ცხვარი, ორნი, სამნი, ოთხნი, არავინ. ოთახს კედლები არ ჰქონდა, ოთახმაც გარეთ დატოვა კედლები, როცა ოთახში შემოვიდა. ფიქრობდი კედლებზე, ცხრებზე, ცხოვრებაზე და მეორეზე, რომელმაც დაიწყო თავისი ამბის თხრობა და ვერ გაბედა. სადა და ისევ, ისევ სადა და ამჯერად მეორედ დაიწყო მეორემ და თქვა: მე არ ყოფილვარ ის, ვინც ახლა ამ სიტყვებს ამბობს. მე არაფერი არ ყოფილვარ არასდროს, არსად. ხედავდი მხოლოდ ჩემი ერთი თვალისთვის სამყოფს, მეორე თვალი არც კი მქონდა. ჰო, ჩალის ფასად გავანიავე. მე არ ყოფილვარ ცხვარი, მგელი, მწყემსი, იესო. არც ჩემს მეგობარს გავქცევი ვარ, არ მყავდა რადგან. ჩემი ცხოვრება იყო ცუდი მონოპიესა, რომელიც ეჭვმეპარება თეატრში დადგან რეჟისორებმა. მე არ ყოფილვარ მარტო სული, გულჩათხრობილი. მე არაფერი არ ყოფილვარ პოეტის მსგავსი. ჩემი ცხოვრება იყო ძველი ავტომობილი, რომელსაც უკვე რა ხანია გაუჩნდა ხავსი სანაგოესავით. და ბოლოს, როცა სიკვდილიც კი არ გამეკარა, მე მივხვდი, თვითონ მოვიქცევე ჩემი სიშიშვლე, თვითონ შევქმენი ჩემი სივრცე, თეთრი ეკრანი, გადაჭიმული ცის მაგიურად და ის შიშინიც პროჟექტორების. თქვა და არც იყო, თქვა და მორჩა. ვიყავით ორნი, სამნი, ოთხნი და ცხვარი. თავს ისევ გრძნობდით, როგორც საკუთარ სამარეში, საკუთრებებისა და სიმკვეთრეების გარეშე. მესამეც დიდხანს იჯდა ასე ჩუმად, უენოდ. მერე ოთახის შუაგულში ნახევრად მიმწვარ ხის ფესვს დასწუდა, ჩირაღდანევით მოიმარჯვა და საკუთარ თითებს მოუკიდა სიგარეტებს. თქვა მესამემ: მე თქვენ ვიყავი, შენ ვიყავი, მინდორში ცხვარო. მე დავდიოდი შენს მაგიურად კვალ და კვალ სხვების, მე გავეპარე მეცხვარეებს, მე ვნახე წყარო, ტყეტყე ვიარე, არ მინდოდა სიკვდილი ცხვარი. როცა არახარ თევზი წყალში ვერის უთქებ, როცა არახარ ცხოველი ჯუნგლებსა და ტყეებში ვერ გაძლებ, როცა არახარ ქვეწარმავალი რეალურად ვერ დაკესლავ, როცა არახარ წერი ხრიჭოში ვერ გაძვრები, როცა არახარ რეპტილია დინოზავრებთან ვერ გაიგივდები და როცა არაღარ ბაყაყი ვერ იყიყინებ, როცა არაღარ ფუტკარი თაფს ვერ გააკეთებ, როცა არაღარ მიმინო ქვეყანას ვერ გადმოხედავ ზემოდან, როცა არაღარ კალია ხტუნვახტუნვით ვერ გაიქცევი, როცა არაღარ დელფინი ადამიანი არ გეყვარება, როცა არაღარ ირემი ვერ იქორბუდებ და როცა არაღარ ხვავილი ოთახს ვერ დაამშვენებ, როცა არაღარ ტრიპტიხი მირონი არ გადმოგივა, როცა არაღარ ტაძარი არ გაკურთხებენ, როცა არაღარ პეპელა სამი დღე არ გიწერია, როცა არაღარ დინარე კალაპოტს ვერ შეიცვლი, როცა არაღარ გუბურა ვერ წამოშრები და როცა არახარ ოქრო დაჟანგდები, როცა არახარ ერბო არც დადნები,
Rotsara khar khorbali purat verikcebi, rotsara khar karkashi khanjats verobas pizleb, rotsara khar kosmosi gzas veravis gaugleb, rotsara khar tveri verts da grodebi da rotsara khar deda shvili ar geqoleba, rotsara khar mama shvils ver gaaketeb, rotsara khar siskhli zarghvebshi veri khetialeb, rotsara khar kunzi shenze ver chamochdebian, rotsara khar dzumzi gaigeb, rotsara khar kvali arts darchebi da rotsara khar nivti adgilits ar gekneba. როცა არაღარ ტვირთი არავის დაამძიმე, როცა არაღარ სახლი ვერავის შემოვა შენში. როცა არაღარ დახლი არავინ დაგეყრდნობა, როცა არაღარ ხერხი ვერაფერს გაჭრი, როცა არაღარ კვერცხი შიგნიდან ვერც გატყდები და როცა არაღარ სოკო გინდა ფესვები, როცა არაღარ ლოკო გინძმარში არ ჩაგდებენ, როცა არაღარ გული ვერიფეთკებ, როცა არაღარ ხნული ვერც იყვავილებ, როცა არაღარ ქარი არც ამოვარდები, როცა არაღარ ზღვარი ვერც გადაგლახავენ და როცა არაღარ სეტყვა არავის ატკენ თავს, როცა არაღარ წვიმა არც გადაიღებ, როცა არაღარ თოვლი თეთრი ვერ იქნები, როცა არაღარ კომლი ვერც გამრავლდები, როცა არაღარ ნეხვი არც ხარხარ, როცა არაღარ ჭია არ გაისრისები და როცა არაღარ ვაშლი არაცდულებ, როცა არაღარ ფაშვი არამოივსები, როცა არაღარ სხივი ვერ გაანათებ, როცა არაღარ ქვა საუკუნეებს ვერ გაუძლებ, როცა არაღარ ზღვა არც ახელდები, როცა არაღარ კითხვა არც დაისმები და როცა არაღარ ნეკნი ღმერთს არ დააინტერესებ, როცა არაღარ ტვინი ვერც იაზროვნებ, როცა არაღარ ჰიმნი არ შეგატენიან მასებს, როცა არაღარ კვარი ჩაბნელდები, როცა არაღარ მდარე აკიაბდები, როცა არაღარ ხურდა არც დაგაბრუნებენ, ხო და იყავი ხურდა რომ დაგაბრუნონ, იყავი კვარი რომ აგანთონ, იყავი კითხვა რომ დაქსვან, იყავი ზღვა რომ ახელდე, იყავი ტაძარი რომ გაკურთხონ, იყავი ფრინველი რომ იფრინო, იყავი ხერხი რომ გაჭრა, იყავი მიმინო რომ აკონტროლო, იყავი ქარქაში რომ უმასპინძლო, იყავი კომლი რომ გამრავლდე და იყავი პოეტი რომ გიყვარდეს, იყავი სუმილა დამბადე თუმილადე თუმს თუმს თუმსტე თუმს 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 თუმსტე და დამიბადადე რა დამიბადადა ბადე მინდოდა მე და დამებედადა ჩურ ჩუმადამ ღალა დამბამბა ბღალა დამ ღალა ბომბე ბაჩალა იარა დამ დამს იარა დამ დამს იარა დამ დამს დაეთხო დაო დაე დიდი დიდი დედა დედა დაგებედოს შარ შან ჩარ ჩა ცარ ცის ცარ ცვა წამ წამი ჭალა ჭალა ხარ ხარი ჯარა ჯარა ხწნა თუმ ფარა პატარა ბადით თუმ ფარა პატარა ბადით თუმ ფარა პატარა ბადით თუმ ფარა პატარა ბადით ია და კად კადა და და კე კედი კადა რე კედი ათი კარატი რა კადა და კადა დამ დამ სა და კადა და და იარა დამ დამ იარა დამ da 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 mi badade ra da mi badada tam bede bodatro ci ca kaci ca kamca re adroshe adno da da de de da da shh.